საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 30 ივლისს წმინდა დიდმოწამე მარინეს ხსენებას აღნიშნავს. წმინდა დიდმოწამე მარინე მცირე აზიაში, ქალაქ ანტიოქიაში მცხოვრები წარმართი ქურუმის ედეუსის ოჯახში დაიბადა. დედა ადრე გარდაეცვალა და სიყმაწვილეშივე დაობლებულ შვილზე ზრუნვა მამა მახლობელ სოფელში მცხოვრებ ძიძას მიანდო. 12 წლის ასაკში მარინემ პირველად შეიტყო ჭეშმარიტი ღმერთის არსებობა და იწამა იესო ქრისტე, მაგრამ ვერ მოინათლა, რადგან მის სოფელში ქრისტიანი მღვდელი არ იყო. წმინდანი ქრისტიანთა დევნის დროს ცხოვრობდა და მიუხედავად ამისა უშიშრად გადაგებდა ჭეშმარიტ სარწმუნოებას. როდესაც მამამ გაიგო ქალიშვილის გაქრისტიანების ამბავი, შეიცვალა და ზურგი აქცია. ამის შემდეგ გოგონა მთლიანად ზეციურ მამას მიენდო და მხოლოდ მასში ეძებდა მხარდაჭერასა და ნუგეშს. ერთხელ მას შემთხვევით თვალი მოკრა აღმოსავლეთის ქვეყნების ეპარქმა ოლიბრიმ, რომელიც ანტიოქიაში მართლმორწმუნეთა დასასჯელად მიდიოდა. ქალწულის სილამაზით მოხიბლულმა წმინდა მარინეს შეპყრობა და მასთან ერთად ქალაქში წაყვანა ბრძანა. შემდეგ კი მას კერპთაყვანის მცოდნობა მოსთხოვა და უთხრა, თუ კერპებს მსხვერპლ შესწირავდა, იგი მას ცოლად შეირთავდა. წმინდა მარინემ სასტიკი უარი განაცხადა. კადნიერი პასუხით განრისხებულმა მისი წამება ბრძანა. არაერთი სატანჯველი მიაყენეს წმინდა მოწამეს ჭეშმარიტი სარწმუნოების გამო, მაგრამ ვერ გატეხეს უფლის ერთგული მსახური. იგი ლოცულობდა და ღმერთს შეწევნასა და მოწამეობრივ ღვაწლში გამტკიცებას თხოვდა. მართლაც ღვთისშეწევნით იგი ტკივილს ვეღარ გრძნობდა. გამძინვარებულმა მმართველმა ეს არაკმარა და შემდეგ მისი ლურსმნებით ბოძზე მიჭედება და სხეულის დაფლეთა ბრძანა. შემდეგ კი დილექში ჩააგდეს, სადაც მზის სხივიც კი არ აღწევდა. წმინდანი ევედრებოდა უფალს და შეწევნასა და მოწამეობრივ ღვაწლში გამტკიცებას თხოვდა. ერთხამეს მოწამეს დაშინება ეშმაკმაც სცადა, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც ვერ გატეხა წმინდა მოწამე მარინეს უდრეკი სულის კვეთება. ეშმაკის სახით გამოცხადებული გველი ჯურღმულში ჩაიკარგა, დიდმოწამე კი ზეციური ნათელით გაბრწყინდა. წმინდა მარინეს გული გამოუთქმელმა სიხარულმა აღავსო და ამ სიხარულში უეცრად იგრძნო, რომ მის თავს სასწაული ხდებოდა. დაფლეთილი სხეული გაუმთელდა და ისევ ჯანმრთელი და ლამაზი გახდა. შემდეგ ეპარქმა დიდმოწამე ისევ გამოიხმო საპყრობელიდან და როდესაც მის ნაწამებს სხეულზე ნაკვალევიც ვეღარ დაინახა, მართველიცა და ხალხიც გაოცებისაგან გაქვავდნენ. ეპარქმა მისი გამოჯანმრთელება კვლავ კერპებს მიაწერა და წმინდანს მსხვერპლის შეწირვა მოსთხოვა. მე ჩემმა უფალმა გამომაჯანმრთელა, უპასუხა დიდმოწამემ. გაბრაზებულმა შემდეგ მისი სანთლებით დაწვა განიზრახა, ბოლოს კი წყალში ჩააგდეს. აქაც არ მიატოვა უფალმა თავისი რჩეული და მრავალი სასწაული მოუვლინა, რომლის დროსაც არაერთმა იწამა იესო ქრისტე. ეპარქმა ახალი ქრისტიანებიც დახოცა. იმ დღეს 15,000 ქრისტიანი მოკლეს. შემდეგ კი დიდმოწამე მარინეს თავის მოკვეთა მიუსაჯეს. სასჯელის წინ წმინდა მარინე კვლავ ლოცულობდა, უცებ მიწაიძრა, ხალხი შეძრწუნდა, შეშინებული ჯალათი მიწაზე დაეცა. თვით უფალი იესო ქრისტე გამოეცხადა ზეციდან მას და თავად მოუხმო საუკუნო განსასვენებელში წმინდა მოწამეს. აღუწერელი სიხარულით აღვსილმა წმინდა მარინემ ჯალათი წამოაყენა და ევედრებოდა: სწრაფად დაესრულებინა სიკვდილით დასჯა. ასე აღესრულა წმინდა მოწამეობრივი ღვაწლით დიდმოწამე მარინე, რომლის ცხოვრებაც და მარტივობაც ფეოტიმი მაღწერა, რათა ყველასათვის ეცნობებინა იმ სასწაულების შესახებ, რაც თავად ნახა და გაიგონა. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ეზოში მდებარე წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის მშენებლობა დასრულდა. ეკლესიის აღმშენებლობითი პროცესი რამდენიმე წლის წინ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევითა და ტელევიზიის დირექტორის, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრეს ცალისხმევით დაიწყო. 2011 წლის 30 დეკემბერს გაიჭრა ფუნდამენტი, თებერვალში კი საძირკველი იკურთხა. საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ლოცვა-კურთხევით გადაწყდა, რომ ეკლესია წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელზე აშენებულიყო. ჯვარგუმბათოვანი ტაძრის არქიტექტორი თეიმურაზ ბერიძეა. ეკლესიის კრიტორები არიან გოჩა ცნელაძე, იოსებ ჩხაიძე, თამას ადამია, დიმიტრი ჯალახონია და ბეჟან წაკაძე. მშენებლობას საველი მარსაგიშვილი და ზურაბ ლაბაძე ხელმძღვანელობდნენ. ეკლესიაში საღამოს ლოცვა 31 აგვისტოს საღამოს 6 საათზე დაიწყება. 1 აგვისტოს კი მოხდება ეკლესიის კურთხევა და აღესრულება საზეიმო ლიტურგია. ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე აღავლენს მღვდელმთავრის ლოცვა-კურთხევით ეკლესიის წინამძღვრად დეკანოზი ზურაბ ჭეთნიშვილი დადგინდა. ეკლესიაში იმსახურებს ასევე დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე და დიაკვანი ლევან ანდღულაძე. სასიხარულო დღე არის ჩვენს ტელევიზიაში, არა მარტო ჩვენ ტელევიზიაში, ჩვენ ეკლესიაში,
ქალაქ თბილისში ამუბანში იხსნება ახალი ტაძარი, ეს არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარი, რომლის მშენებლობა, კეთილმოწყობა უკვე რამოდენიმე წელიწადია მიმდინარეობდა. ეს ტაძარი მდებარეობს აქვე აი საპატრიარქოს ტელევიზიის ეზოში, მის გვერდით. და დიდი ხანია, როგორც ჩვენ თანამშრომლები ველოდებით ამ ტაძრის გახსნას, ისე ამუბნის მცხოვრებლები ამ ტაძრის სახელი თვითონ შეურჩია სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ. მან ესე ბრძანა, რომ ავაშენოთ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარი, იმიტომ რომ ეს არის სიყვარულის მოციქული, მოციქული, რომელიც ამბობს მეტი სიყვარულია და რა თქმა უნდა ჩვენ გვაკლია სიყვარული. ამიტომ აი სწორედ იოანე ღვთისმეტყველის ტაძარი ავაშენოთ და მას ვევედოთ ამისთვისო. ჯვარ-გუმბათოვანი სტილის ოთხაფსიდიანი ეკლესია გამშენდა წმინდანთა ხატებით. იატაკი მოპირკეთ და მოზაიკით, რომლის ესკიზი იერუსალიმის მაცხოვრის აღდგომის ტაძარში არსებული მოზაიკის მიხედვით შეიქმნა და სიმბოლურად მაცხოვრის ხუთ ჭრილობას განასახიერებს. მოზაიკა ფირმა კამარაში დამზადდა. გაკეთდა ძველი ქართული ორნამენტებით შემკული საცხვის კანკელი, რომლის ავტორიც აკაკი ბაქრაძე გახლავთ. დაიდგა წმინდა ტრაპეზი. სამრეკლოსა და ტაძრის სამივე კარის ჭედურობის მხატვარ დიზაინერი ლადო ბოცვაძეა. ნიშნავია, რომ ეკლესიის მშენებლობას განსაკუთრებულად გულშემატკივრობდა ადგილობრივი მოსახლეობა, რადგან მიმდებარე ტაძარი არ არის და მათთვის ახალი ეკლესიის გახსნა დიდ ნუგეშსა და სიხარულს წარმოადგენს. საპატრიარქოს ტელევიზია ერთულოვნება თითოეულ მათგანს მადლობას უხდის თანადგომისთვის და ულოცავს მათ სასულიერო კერის მშენებლობის კეთილად დასრულებას. ტაძარში პირველი საზეიმო წირვა 1 აგვისტოს აღევლინება. ცხრის ნახევარზე მოხდება ეკლესიის კურთხევა, რომელსაც საზეიმო საღვთო ლიტურგია მოყვება. ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნულ ასოციაციას გაეროს განვითარების პროგრამისა და სამხრეთ კავკასიაში შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისის წარმომადგენლები ესტუმრნენ. შეხვედრაზე მხარეებმა ასოციაციის მიერ უკვე განხორციელებული და მიმდინარე პროგრამები განიხილეს. ასევე მუნიციპალიტეტებში რეგიონული და ადგილობრივი განვითარების ხელშეწყობაზე ისაუბრეს და მიმართულებით სხვადასხვა პროექტების განხორციელების შესაძლებლობაზეც გაამახვილეს ყურადღება. საუბარი რეგიონების დეცენტრალიზაციასა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში მოხალეთა დამზადებასა და კვალიფიკაციის ამაღლებასაც შეეხო. შეხვედრის ძირითადი მიზანი იყო საერთო პროგრამაზე ჩამოყალიბებულიყავით, მათ აქვთ გარკვეული ხედები, ჩვენი ხედვები გვაქვს, სურვილი რომ რაღაც ერთიანი პროგრამა ჩამოყალიბდეს, რომლითაც ჩვენი კუთხით მივეხმარებით მუნიციპალიტეტებს დამატებით თავიანთ უფლებამოსილებებს კიდევ უფრო ჯერ უნდა შესრულებაში. დეცენტრალიზაციის კუთხით რა შეიძლება უფრო მეტი გაკეთდეს იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტებს ჰქონდეთ მეტი ძალაუფლება და შესაძლებლობები. ასევე აქცენტი გაკეთდა ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში მოხელეთა გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების საჭიროებებზე და რა შეიძლება ასოციაციამ ამიმართულებით შესთავაზოს მუნიციპალიტეტებს. რამდენიმე მიმართულება განვიხილეთ. იყო ძირითადად სხვადასხვა სერვისების მომსახურების გაწევა ნალას მიერ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებისთვის. შეიძლება იყოს ეს პროექტების განვითარების კუთხით, ასევე სხვადასხვა პრობლემების იდენტიფიცირების კუთხით, საკანონმდებლო და არამხოლოდ. ეროვნული სადღეო სააგენტოს მცხეთა მთიანეთის სამსახურის მიერ რეგიონში სადღეო სამეურნეო გზების რეაბილიტაცია დაიწყო. პროექტი ემსახურება მიმდინარე წელს დაგეგმილი სოციალური ჭრების, მოსახლეობის მერქნული რესურსით მომარაგების და პროცესის გამართულად და შეუფერხებლად განხორციელებას. სარეაბილიტაციო სამუშაოები ამჯერად მიმდინარეობს ფასანაურის სატყეო უბნის 2016 წელს გამოყოფილ სოციალური ჭრის ტყეკაფებში მისასვლელ გზებზე. ამ ეტაპზე უკვე რეაბილიტირებულია 400 მეტრი სამეურნეო გზის მონაკვეთი. ეროვნული სატყეო სააგენტო კვლავ განაგრძობს სატყეო სამეურნეო გზების რეაბილიტაციას და მოწყობას. დღეს ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით მცხეთა მთიანეთის რეგიონში, ჭადიჯვრის სატყეოში, სადაც უკვე რეაბილიტირებულია 400 მეტრამდე სატყეო სამეურნეო გზა. შესაბამისად უკვე მოსახლეობას თავისუფლად შეუძლია მოახდინოს მერქნული რესურსის გამოტანა შესაბამისი ტყეკაფიდან. ეროვნული სატყეო სამსახური ჩვენთან დიდი ხანია თანამშრომლობს, ჩვენ პარტნიორები ვართ. უკანასკნელი წლების განმავლობაში გასულ წელსაც აქტიურად თანამშრომლობდით. 7 კილომეტრი ახალი გზა გაკეთდება და 20 კილომეტრზე მეტი რეაბილიტირებული იქნება, რითაც პრაქტიკულად ათვისებული იქნება ყველა ახალი ტყეკაფი წლევანდელ წელთან მიმართებაში და სატყეო სამსახურის სასახელოდ შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში ისინი მზად არიან, თუნდაც ხვალიდან მოსახლეობამ
დაიწყოს ზამთრისთვის მზადება. Კამპანიის გავხადოთ ჩვენი გზა უსაფრთხო პირველი ეტაპი დასრულდა. შემაჯამებელ ღონისძიებას ფოთის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა უმასპინძლა. საღამოზე საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილემ ირაკლი ხერგიანმა დამსწრე საზოგადოებას კამპანიის ფარგლებში ჩატარებული აქტივობების შესახებ ანგარიში წარუდგინა და სამომავლო რეკომენდაციები გააცნო. დაჯილდოვდნენ კამპანიის ფარგლებში ჩატარებული კონკურსის გამარჯვებულებიც. ასევე შედგა სოციალური ვიდეო რგოლის პრეზენტაციაც. პროექტის მიზანს S60 ჩქაროსნული გზა კეცილისა და მის მიმდებარე საგზაო უსაფრთხოების შესახებ ცოდნისა და ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. ჩვენ მოუწოდეთ კიდევ ერთხელ მოსახლეობას, რომ დავიცვათ საგზაო მოძრაობის წესები, დავიცვათ სიჩქარის ლიმიტები, საგზაო მოძრაობის ორგანიზება ავტომაგისტრალებზე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ვთქვა, რომ ამ კამპანიის ფარგლებში ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღეს ცხოვრებმა მოსახლეობამ, თუ რა შედეგები შეიძლება გამოიწვიოს მისმა ერთმა არასწორმა ქმედებამ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, გამომდინარე იქედან, რომ საქართველოში რაც უფრო მინიმალურ ზღურამდე დავა, სიკვდილიანობა და ავტოსაგზაო შემთხვევები, ეს იქნება ძალიან კარგი. მე მოხარული ვარ, რომ ფოთმაც მიიღო მონაწილეობა და პროექტის ავტორებს მინდა მადლობა უთხრა, რომ ჩვენი ქალაქი არის ერთ-ერთი ჩართული ქალაქი აი ამ ღონისძიებებში. თბილისის მერიის საკონცერტო ორკესტრი ქიმიის ოლიმპიადის დახურვისთვის ემზადება. 31 ივლისს რუსთაველის თეატრში ბიგბენდი საზეიმო ღონისძიებას მუსიკალურად გააფორმებს. საღამომდე ერთი დღით ადრე მუსიკოსები გენერალურ რეპეტიციას გადიან. 24 ივლისს გაიხსნა ეს ოლიმპიადა. მე გახლავართ წამყვანი ამ ღონისძიების, შემთან ერთად არის ძალიან ნიჭიერი მსახიობი, ჩემი პარტნიორი სცენაზე, ვანო კურაზბედიანი, რომელიც არის გრიბოედოვის თეატრის მსახიობი. ასე რომ ჩვენ ერთად ძალიან კარგი ტანდემი გვაქვს. ტექსტი არის ჩემი მომზადებული, ეს ყველაფერი ხდება ინგლისურ ენაზე, რადგანაც 90% დამსწრე საზოგადოების არიან უცხოელები. შესანიშნავი ორგანიზებულია. გახსნაზე სტუმრებს წარუდგინეს ქართული ფოლკი, ასევე იყო ქართული მრავალხმიანობა, იყო ქართული ცეკვა, სოხიშვილები ცეკვავდნენ. უკვე შერჩეულია რეპერტუარიც, რომელიც ღონისძიებაზე მისული სტუმრებისთვის მუსიკოსების შესრულებით გაშხერდება. აღსანიშნავია, რომ საკონცერტო შერჩეული ნაწარმოებები არაერთ ჟანრს აერთიანებს. თბილისის ბიგბენდი წარდგება უკვე სტუმრების წინაშე. აბსოლუტურად სრული პროგრამით იქნება ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოები, იქნება ჯაზური კლასიკა, იქნება სვინგი, პოპ-ჯაზი, ბლუზი, ძალიან საინტერესო დინამიური პროგრამა გვაქვს და რა თქმა უნდა ისევ მე და ვანო ქურაზბედიანი წარუდგებით მაყურებლის წინაშე. იქნება დაჯილდოების ცერემონიალი, სადღაც 140-მდე ახალგაზრდა ამოვა სცენაზე და გადაეცემათ შესაბამისად ბრინჯაოს, ვერცხლისა და ოქროს მედლები. ჩვენთვისაც, ბიგბენდისთვისაც ძალიან დიდი პრესტიჟია, ამ ხელ საერთოდ მნიშვნელობის და ისტორიული მოვლენის ძალიან ლამაზი ფაქტის, ასე ვთქვათ, ფინიშის ორგანიზაციაში რო ვართ, რომ ვიღებთ მონაწილეობას. კონცერტი შეიძლება ითქვას რაღაცა ძალიან ცოტა რაოდენობის სიმღერებით შედგება, 8 თუ 7 სიმღერები, ჩვენ ხა სამსადისი გვაქვს, აი ხედავთ. რეპეტიციობთ, იქნება პირველ რიგში ალბათ ისეთი ქართული სიმღერები, რითაც ძალიან ფასობს ჩვენი კულტურა. და ალბათ ძალიან კარგი დასკვნითი კონცერტი იქნება ამ ოლიმპიადის. ქიმის 52 საერთაშორისო ოლიმპიადას თბილისი წელს პირველად მასპინძლობს. ღონისძიებაში მონაწილეობას ქართულ ახალგაზრდებთან ერთად 70-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი მიიღებს. ოლიმპიადის ფარგლებში სტუდენტები ქიმიურ ცდებს, ამოცანებსა და შემეცნებით გასართობ აქტივობებს ატარებენ. ასევე მათთვის საქართველოს მასშტაბით კულტურული ტურებიც ჩატარდა. ჩვენ ვაკეთებთ დახურვის ცერემონიას რუსთაველის დიდ თეატრში, ამ ოლიმპიადის დახურვის ცერემონიას, რომელზეც გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო ბიგბენდი, იმიტომ რომ ღონისძიება უნდა იყოს დღესასწაული, დაჯილდოვება ბავშვების და
დღესასწაულს ვიფიქრეთ, რომ ისე ვერამე მომაწყობდა როგორც Big Band-ი. ოლიმპიადის ფარგლებში ატარდება ესე იგი ძირითადად ეს გამო ჩამოდიან ეს ბავშვები, არის რა თქმა უნდა ქიმია და ესენი აკეთებენ რაღაც ტესტებს, აქტურები ატარებენ ტესტებს აგრარულ უნივერსიტეტში. ასევე ჩვენი ეს თქვა მიზანი იყო რომ გაგვეკეთებინა მათ ეს რაღაც კულტურული ღონისძიება და ვშოთ წავიყვანით საქართველოს რამდენიმე კუთხეში ექსკურსიაზე. არის 370-მდე სტუდენტი. გარდა შემეცნებითი ნაწილისა, ღონისძიებაზე სტუმრები ქართულ კულტურასა და ხელოვნებასაც ეზიარნენ. 31 ივლისს მონაწილეები Big Band-ის შესრულებით საქართველოს სხვადასხვა კუთხის ფოლკლორსაც მოისმენენ. Big Band-ი 1997 წელს დაარსდა და მუსიკალურ წრეებში მაღალ პროფესიულ, საუკეთესო საშემსრულებლო ხარისხის თანამედროვე კოლექტივად არის აღიარებული. ორკესტრმა 2006 წელს მონტე-კარლოს საერთაშორისო ჯაზ ფესტივალზე გამოიმარჯვა და პრესტიჟული ჯილდოც მოიპოვა.